მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. Რა გზა გაიარეთ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით. Აბა ვნახოთ. Რას გეტყვით? ოშოძენ ტარო. Რა გზა გაგივლიათ, რა გზას გადიხართ და რა გზას გაივლით. Რა გზა გაგივლიათ, ეს უკვე იცით. Რა გზას გადიხართ, ამასაც ხედავთ. Მაგრამ აი რა გზას გაივლით, ეს უკვე აღარ იცით, ხო ესია? Კარგით, აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს გზას, თქვენს წარსულს, თქვენს აწმყოს და თქვენს მომავალს? Აბა ვნახოთ. Ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. აი ამ დასათაურებით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, შემთხვევით, სრულიად შემთხვევით, შეხვდა მონიტორზე, დაინახა მობილურზე, დააცკაპა და უყურებს, ხო? აი მისთვის არის ეს ვიდეო. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს პროგნოზი თუ ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, საჯარო. აბა ვნახოთ ახლა. თქვენი განვლილი გზა, აბა ვნახოთ რა გენიშნებათ, რა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რამე ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, ისეთი რამე ისეთი პროგნოზი გითხრათ, რომ გაგიკვირდეთ. Და თქვათ, რომ უი, ეს როგორ ზუსტად ჩემზე ლაპარაკობს, როგორ ზუსტად ჩემზეა ეს ინფორმაცია, გაგიკვირდებათ. Აბა ვნახოთ, თუ არის ასეთი, თუ წამოვა ასეთი ინფორმაცია. Აბა ვნახოთ. Თქვენი წარსული ვნახოთ, აბა. Რა გზა გაიარეთ, რა გზა გაგივლიათ, აბა ვნახოთ, რა გზა გაგივლიათ. Სუფთასულის ადამიანი, ემოციები, ემოციური ადამიანი, გონიერი ადამიანი, დაღლილი ცხოვრებით ადამიანი, უიღბლო პირად ცხოვრებაში, ცალმხრივი სიყვარული, ცხოვრება რომ მიგაქანებთ თავის ჭკუაზე და სულ ბოლოს რო ხვდებით რაშიც არის საქმე, როცა ეს ყველაფერი მოხდება. Ეს არის აი ნამდვილი, რაც ახლა აქ ამოვიდა, ეს არის ტიპიური გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი. თქვენ გაიარეთ ცხოვრებისეული გაკვეთილი და მივედით აი აქამდე, რომ მოხდა ტკივილამდე თქვენი მისვლა, სულიერ ტკივილამდე. Და როგორც მოგეხსენებათ, განსაცდელი ძალიან კარგად ასუფთავებს ბიოველს, განსაცდელი ჩვენ გვზრდის სულიერად და რო ვიტყვი, ეს სულიერების მაღალ საფეხურზე ავდივართ. Აი ეს თქვენი წარსული, სწორედ აი ამისი ნამდვილი სურათია. ნაბიჯების გადადგმა, ძალიან ბავშვური, ძალიან მიამიტური, აი რო ვიტყვი, აი დაინტერესებული რო ხართ ცხოვრებით, ყველაფერი რო გაინტერესებს და როგორც ბავშვი რო მიაბიჯებს, ესე მიამიტურად ნაბიჯებს და ვერაცნობიერებს თუ სად მიდის, აი ასეთი ადამიანი იყავით თქვენ, ასეთი ადამიანი. შემდეგ ჩანს უკვე განსაცდელები მოყვება ამას, ჩანს ერთი ურთიერთობა, მერე ჩანს ამ ურთიერთობაში იმედის გაცრუება, თქვენი გამოფიტვა, ნერვული გამოფიტვა, ემოციური გამოფიტვა, რომელიც რაც მოყვება დიდ, იცით რა, ნახეთ როგორ ხდება, დიდი ბედნიერება გეწვიათ. კი ბატონო, დიდი ბედნიერება ქონდათ, ურთიერთობა ქონდათ შეყვარებული, ყველაფერი ხართ რაღაცა პერიოდში დიდი ბედნიერი, მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება. შემდეგ ხდება უკვე ვარდნა, აი ამ ტალღის, ამ ბედნიერების ტალღის და
amas moqveba uku tkveni imet gatsrueba partneris mkhridan halati da siqvarulis ganeleba da ai amis mere uku xteba tkveni datrgunva itrgunebit tkven emotsiurat da ai amas mosdevs uku ai es krizisi sulieri სულიერ კრიზის ემოციური თუნდაც რომელმაც დაგაფიქრათ თქვენ რომელმაც დაგაფიქრათ ძალიან ღრმად ძალიან საფუძვლიანად დაგაფიქრათ იცით რა არის ახლა მე ახლა აი ამ კარტს რო ვუყურებ ხო ეს არის აი ხო ჯერ ხომ არ გამიშლია შემდეგი პერიოდ აწმყოზე აი ამითი ეს არის ნიადაგი იმისი რომ აწმყოში და მომავალში იყოს კარგი ცხოვრება თქვენთვის. აბა ვნახოთ თუ გამართება ჩემი იმედები. და ვნახოთ, ესე იგი, ახლა ჩვენ გავშალეთ წარსულზე. ვიღაცაზე ალბათ რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ეს იყო ეს არის საჯარო გაშლა ჩემო კარგებო. აბა ვნახოთ ახლა აწმყო რას მიჩვენებს. აი წარსულზე დაყრდნობით რა წარსულიც ამოვიდა ოშო ძენ ტაროს მიერ. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ. აწმყო ეხლანდელ. რას გადიხართ ეხლა, რა გზას გადიხართ? წარსული იყო მეტად ტკივილიანი. რაც გამოიწვია თქვენმა მიამიტურმა ნაბიჯებმა, ცხოვრებაში გაუფრთხილებებმა, წინ დაუხედავმა ნაბიჯებმა. ვნახოთ. აწმყო. აწმყო, ნახოთ აბა. აი ეს არის ცხოვრება. აი ეს არის ცხოვრება. ხან ტირით, ხან ვიცინით, აი ეს არის. მაინც ღირს იცით, მიუხედავად ამ ტკივილებისა, მაინც ღირს სიცოცხლე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სწორედ ეს არის ხიბლი სიცოცხლისა. რომ ხან ვტირით, ხან ვიცინით. აი აწყო არის გაგრძელება იმ წარსულისა, რაც წეღან გითხარით. თქვენ მოდიხართ აზრზე, ყველაფერს აცნობიერებთ და ენერგია მოდის ერთი ორმაგად, ხალისი, რწმენა. ჩანს უკვე აქ თქვენი სიხარული, უკვე იცით რა არის, აი თქვენ როგორც ფენიქსი რო აღდგება ფერფლიდან, ხო? აი ისე ისეთნაირად უკვე ხალისობთ თქვენ, მოხვედით აზრზე. ეხლა უკვე მოწიფული ხართ. მოწიფული აი ამ წარე გამოცდილებებიდან. თქვენ გაუშვით წარსულში ტკივილი და თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი. სამყაროს თანადგომა, ღვთის თანადგომა. ღვთის თანადგომა. თქვენ აცნობიერებთ თქვენს წარსულის ნაბიჯებს. აცნობიერებ თქვენი წარსულის ნაბიჯებს. აი ნახეთ, თქვენ აცნობიერებთ და გინდათ რომ აი კიდევ ბოლომდე განთავისუფლდეთ, კიდევ ვერ ხართ ისე განთავისუფლებული. აი რაც გადაგიტანიათ, რაც გადაგივლიათ. ეს იყო აწმყო. აბა ვნახოთ ახლა მომავალი. მომავალი. ახლა მომავალი. აბა ვნახოთ. მომავალს რას გიჩვენებთ აბა? რაც გიჩვენებთ მომავალს ოშო ძენტარო. როგორი მომავალი გექნებათ თქვენ აი ამ წარსულზე, ამ აწმყოზე და მომავალიც როგორი იქნება? ვნახოთ. წარსულზე და აწმყოზე აგებული თქვენი მომავალი. წარსულზე და აწმყოზე აგებული თქვენი მომავალი. აბა როგორი იქნება? აბა როგორი იქნება? გაგვახაროს ოშო ძენტარო, ნახოთ აბა.
ცოტა არ იყოს დაკომპლექსებული ხართ ამ წარსულისგან, კიდევ ვერ გამოდიხართ ცოტა ხანი. აქ ჩანს თქვენი რაღაცნაირად ჩაკეტილობა. ჩაკეტილი ხართ რაღაც თქვენს თავში. მარტოდ გრძნობთ თავს, ფიზიკურად მარტოდ კი არა, სულიერად მარტო. აქ თქვენი რწმენის ნაკლებობა ჩანს, ვინაიდან მარტო ადამიანი მაშინ გრძნობს თავს, როცა რწმენაში არ არის. Თუ რწმენაში ადამიანი ის მარტო არასოდეს არ იგრძნობს თავს. Ჩანს თქვენი გამოცდილება, რა თქმა უნდა, მწარე გამოცდილება, არასასურველი გამოცდილება, რომელიც გაფიქრებთ, ცოტა არ იყოს სიმძიმეს გრძნობთ ამ თქვენი არასასურველი, არასასიამოვნო გამოცდილებისგან. ეს თქვენი განწყობა ანელებს თქვენს ცხოვრებას. თქვენ წარსულით ცხოვრობთ. თქვენ არ გამოდიხართ წარსულიდან. იმისათვის რომ დაადგეს საშველი, ასე ვთქვათ, თქვენს მომავალს და თქვენს ცხოვრებას და ასე ვთქვათ, გამონათება იყოს, ხო? Unda gamokhvidet tsarsuliden chemokargo. Es zalyan anelebs tkvens tskhovrebas. Tkvens momoval tskhovrobas da zalyan uchqobas aketebt amas, rom tkven sudrialebt ai raga tsarsulze fikrebit, ar gamodikhat ai tsarsulidan. Gamodit chemokargo, gamodit. Qvelaferi kargat gelodebat, qvelaferi kargi gelodebat tsin. Ai nakhet. Es iqo tkveni mogzauroba tskhovrebashi. Zogi nabiji, usiamono, zogiți, halisiani, sasiharul, magram, ziritadat, uprum, usiamono. Magram, nahet, tkveni, mugza, urobam, tardeba, didi, gamarjubit, vinaidat, tkveni, energii, ivsebit, tan, amis, paralelurat. Tumcam, tkivne, ulik, zagaiaret, magram, tkveni, ho, sulierat, gaizartet. Tkveni, ho, gamut, stileba, miret, dzvirpasi, dzvirpasi, gamut, stileba, miret. Tkveni, gaizartet, sulierat, gadzlierdit. Უფრო ფრთხილად იქცევით. Ეს არის ერთგვარი, ეს არის წარმატების, ცხოვრების ეული. Თქვენ უკვე იმსახურებთ. უკვე იმსახურებთ დიდ სიხარულს, რომელიც გელოდებათ. რომელიც გელოდებათ. Მაგრამ რაღაცნაირად კიდევ მაინც ვერ თავისუფლდებით, იცით? Არ ვიცი მე ეს თქვენ აღზრდაშია დაშვებული შეცდომა, ასეთი ოჯახში გაიზარდეთ, ასე გაგზარდათ თქვენმა მშობლებმა, თუ რაშია საქმე. თქვენ ლომი, თავისუფლების მოყარე ლომი, ცხრების ფარაში ცხრად მიგაჩნიათ თქვენი თავი. გესმით? Იმ დროს, როცა გავიწყებოთო, თქვენ ხართ ლომი. Თქვენ ხართ გაბედული, დამოუკიდებელი პიროვნება, ძლიერი პიროვნება და ნუ დაგავიწყდებათ, რომ ცხვარი ცხვარია და ლომი კიდე ლომი. Მოკლედ რომ გითხრათ, ცხოვრება თქვენგან მოითხოვს უფრო მეტ სითამამეს. მეტ სითამამეს. თქვენ გეუნებოდნენ, რომ აქეთ იქით შეიძლება ოჯახის წევრებიც გიყიჟინებდნენ და გეუნებოდნენ, რომ რასაკეთებ, როგორ იქცევი. აი რაღაც თითქოს სულ მორალზე გელაპარაკებოდნენ. სულ მორალი, სულ წესიერება, სულ ისა. Და აი გირჩევთ ეს არკანი, რომ თქვენი მიზანდასახულობით, ხო, თქვენ ბევრს მიაღწევთ. თქვენ არ ხართ ზოგადად ისეთი, როგორიც უმრავლესობა, მაგისით ქმა მინდა, გესმით? აი ამ არკანის აღწერა მინდა წაგიკითხოთ. ეს კარტი გვიყვება ძველ ძენურ ისტორიას ლომის შესახებ, რომელიც ცხვრის მიერ გაიზარდა და რომელიც ფიქრობდა, რომ თვითონაც ცხვარია. მანამ, სანამ იგი მოხუცმა ლომ არ შეამჩნია, გუბესთან არ მიიყვანა და თავისი გამოსახულება არ აჩვენა. ბევრი ჩვენგანი ამ ლომს გავს. საკუთარ თავზე ხედვა პირდაპირი გზით გამოცდილებაში არ გვეძლევა, არამედ მას ვაყალიბებთ სხვების აზრებიდან გამომდინარე. გარედან მოხვეული პერსონალობა ცვლის ინდივიდუალობას, რომელიც ადამიანის შინაგანი არსებიდან უნდა ამოზრდილიყო. ჩვენ მორიგით ცხვარი ვხვდებით ფარაში, რომელსაც თავისუფლად გადაადგილება არ შეუძლია, რადგან გაუცნობიერებელი გვაქვს ჩვენი პირადი, ნამდვილი იდენტობა. Დროა გუბეში საკუთარი ნამდვილი ანარეკლი დაინახოთ და იმოძრაოთ, რომ გაარღვიოთ ის განპირობება, რომელიც სხვებმა შთაგაგონეს, რომ დაგეჯერებინათ საკუთარი თავის შესახებ. იცეკვეთ, ირბინეთ, იძუნძულეთ თუნდაც, გააკეთეთ.
გააკეთეთ ჯიბერიში ნებისმიერი რამ, რაც თქვენში მძინარე ლომს გამოაღვიძებს. ხომ ხვდებით? ლომი, რომელიც ვერასოდეს ვერ გახდება ცხვარი. აი ესეთი პიროვნება ხართ თქვენ. Ანუ ამითი იმის თქმა მინდოდა, რომ თქვენს აღზრდაში და თქვენმა ცხოვრების პირობებმა თქვენს პიროვნებაზე ძალიან დამდგუნველად იმოქმედეს. მაგის თქმა მინდოდა. Ხო, ეს რაც შეეხება მომავალს. Მოდით ახლა ჩვენ მოვიშველიოთ ლენორმანი და რას გთავაზობთ ლენორმანის ორაკული თქვენთვის. Მიყვარს მე ლენორმანისგან იღბლიანი არკანების ამოღება. აბა ვნახოთ, რას გთავაზობს თქვენთვის. Აბა მზადხართ, მოემზადეთ. Ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. Ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. აბა ვნახოთ, როგორ რა იღბლიან არკანებს გთავაზობთ ორაკული თქვენ, რომელსაც აი ასეთი წარსული, ასეთი აწმყო და ასეთი მომავალი გელოდებათ. აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა ამ იღბლიან არკანებზე ბევრი რამეა დამოკიდებული. Am იღბლიან არკანებს შეუძლიათ თავიანთი ინფორმაციით გადააპროგრამონ თქვენი მომავალი ცხოვრება. Აბა ვნახოთ, როგორი იღბლიანი არკანები ამოვა აქ. ვაჩერებ ჩეხვას და ნახოთ, აბა რა გაფრთხილება იქნება, რა იღბლიანი არკანები იქნება თქვენთვის. Თქვენგან მოიჩქარის ბედი ჩემო კარგო, რომელიც ჯერ არიცით. Ეს იქნება ბედნიერება. Თქვენ ბედნიერი, აი ნახეთ, როგორი ბედნიერი მომავალი გაქვთ გესმით. აი ნახეთ, თქვენგან მოიჩქარის ბედნიერება, რომელზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ. ეს არის თქვენი მომავლის იღბლიანი არკანების კომბინაცია. შეგიძლიათ გადაიღოთ და შეინახოთ. Აი ესეთი იყო იღბლიანი არკანების კომბინაცია ლენორმანისგან. ძირითადად კი გავშალეთ ორაკული თქვენს წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე. Აი ესეთნაირად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქების ნიშანზე. Პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. პერსონალურად ტაროს გაშლა იქნება ფასიანი. Უფრო მეტი ინფორმაციისთვის დამირეკეთ, მომწერეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვალთ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. ამ ინფორმაციით თქვენ შეიარაღდებით და შესაბამისად იქნებით უფრო გაფრთხილებული მოსალოდნელი სიტუაციისთვის. Ай, ასეთნაირად შემოკარგებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: თქვენი წარსული, აწმყო და მომავალი გზა. როგორი იყო, როგორი არის და როგორი იქნება. გაიშალა ოშო წენ ტარო და შემოგთავაზეთ ლენორმანისგან იღბლიანი არკანების კომბინაცია. ასეთივე იღბლიანი არკანების კომბინაცია გადმოგეცემოთ თქვენ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ინდივიდუალურად თქვენი საკუთარი თქვენ ცხოვრებასთან მისადაგებული იღბლიანი არკანების კომბინაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.